არნოლდ ჩიგობავას სახელობის ენათმეცნიერების ცენტრმა ქართული ენის ელექტრონული სწავლების პროექტი შეიმუშავა. სასწავლო კურსი სომეხი და აზერბაიჯანელი მოსახლეობისთვის არის შედგენილი. სწავლების ელექტრონული სია ქართული ენის ლექსიკის, გრამატიკის, წერისა და მეტყველების სავარჯიშოებს შეიცავს. ის ასევე ანიმაციურ ვიდეოს და გრაფიკულ ფაილებს აერთიანებს. ქართული ენის ელექტრონული სწავლების პროექტი ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს დაფინანსებით შეიქმნა. კურსის სარგებლობა უფასოა და ის თსუ-ს ენათმეცნიერების ვებგვერდზეა განთავსებული. დღეისათვის არის პირველი უფასო ელექტრონული რესურსი, რომელიც საშუალებას აძლევს ნებისმიერ მომხმარებელს, ასაკის შეუზღუდავად რეალურად დაეუფლოს სახელმწიფო ენას. პროექტის ფარგლებში განსაზღვრული იყო კონკრეტული ამოცანა. ჩვენ უნდა დავხმარებოდით საქართველოში მცხოვრებ ეროვნულ უმცირესობებს, ამ შემთხვევაში სომხებსა და აზერბაიჯანელებს. პროექტის პროდუქტი არის ფაქტიურად 10 წლიდან 60 წლამდე, ესეც კი შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ის ხელმისაწვდომი იქნება ყველასთვის და შეუწყობს ხელს ქართული ენის უკეთ შესწავლაში და სასაუბრო ენის კარგად დაუფლებაში.